ქარხნულიც მომწონს, მაგრამ ესე მაგრა არა. ხო. სხვათა შორის ქარხნულში სტანდარტული შავი ფერის ესეთი შეღებილი. ხო. აი ეს ოქროს ფერი ისინი რო აქვს და ის 448 წერია. ხო. არ არის. არის სუშავი. სუშავი. და სამი ფერი არის, რომელიც განსხვავებული არის და ზოგადად? ხო, ესეთი ზოლებით არის. ხო, იქ ფული უნდა დაგემატებინა კონკრეტულად ეგეთი ფერი რო ყოფილიყო რა. ეს არის და თან წარმოიდგინე რა ფერები არის. სალათის ფერი. აჰა. ანუ აი ესეთი. აი ამ თავსახურის ფერი იყო მანქანა რა. ნანახი მყავს. ხო. მაგას მაგისი არ არის სალათის ფერი. ხო. იასამნის ფერი. იასამნის ფერიც მყავს. ხო, იასამნის ფერი და ვარდისფერი. ვარდისფერი მყავს რა, წითელი? არა, წითელი არ იყო.